სახლში და ძალიან მაგარი შეხვედრა ჩავატარეთ. Როგორი აზრი გქონდა ჩვენ თბილისის დინამოზე? მეც და შენც, მარტო შენზე არ ვიცახი, მეც. Აი საღოლ თემურ ქეძბაია, ზუსტად ასეთი სიტყვები წარმოვთქვი მე და ბრავო თბილისის დინამო. შენც იგივე აზრზე იყავი, აბა კარგად გამომყევი? ხო ასეა? ანუ თუ გუნდი იგებს, ბრავო თემურ ქეძბაია, დაასწყობია ამ თავარი მწვრთნელის ხელი ამ გუნდს და ბრავო თვითონ გუნდი, მაგრამ თუ ვაგებთ კომენტარები სტუდიაში. უყურე, კარგად დაფიქრდი რა. თუ მოგებული შეხვედრა თემურის დამსახურება იყო ნაწილობრივ, ასეთი მოსაზრებები გქონდათ თქვენ და მეც. მარცხი რატო არ არის მისი ბრალი და რატომ ვამბობთ რომ კარგი რა თემური რა შუაშია. მე თუ კარგი ადამიანი ვარ, ანუ როგორც თქვენ ამბობთ თემური და თემურ ჩემთვის არაფერი არ დაუშავებია და მეც ასე ვფიქრობ რომ კარგი ადამიანია, ეს იმას ნიშნავს რომ ის ხელშეუხებელია და საერთოდ ნებისმიერ მარცხზე არაფერი არ უნდა ვთქვათ. თემურის რა ბრალია კაცო. ბიჭები არიან ისინი, ბანძები და რაღაცეები და ისმის ასეთი კომენტარები. აი რას ვამბობდით, როდესაც 3-0 გავიმარჯვეთ საშინაო შეხვედრაში და ძალიან მაგარი შეხვედრა ჩავატარეთ. რა მოსაზრება გქონდა ჩვენს მთავარ მწვრთნელზე, თემურ ქეძბაიაზე. საღოლ, გუნდს შეეთხო პროფესიონალის ხელი. ანუ გუნდს თუ შეეთხო ის რომ გავიმარჯვეთ, ანუ მარცხისგან პასუხისგებლობას ვარიდებთ ხო თავს. მე იმას არ ვიძახი რომ ეხა თემური გამოვა და არ იტყვის რომ ეს ჩემი ბრალი იყო. საერთოდ არ ველოდები ამას. აი უბრალოდ თქვენი გამკვირვებია რა, გეგონებათ ჩემზე მეტად გიყვარდეთ თემურ ქეძბაია, ან რომელიმე ქართველი ფეხბურთელი, ან რომელიმე ქართველი მწვრთნელი. Რაღაც სიმართლეს ვამბობ, ესე იგი რაღაცა სხვანაირად გესმით. ანუ თემური კარგი ადამიანია და მორჩა რა, არაფერი არ უნდა ვთქვათ. კაცო, თემური ნაკრებში, თემური ყველგან ფედერაციაში და ასე შემდეგ, ხო? კი ბატონო, მე მოყვები ამ ყველაფერზე, მაგრამ უნდა აღიარო რომ თემურმა გუშინ ეს თამაში წააგო, ეს იყო მწვრთნელის მარცხი. შემდეგ კომენტარი მაგალითად ქეძბა ნაკრებში იმ შეხვედრის შემდეგ იყო ეს კომენტარი, რომელიც ჩვენ ვითამაშეთ საოცრად. მეც მოყვები ამ ყველაფერზე. საერთოდ რავი, სანიოლს ავაჯმევინოთ და ორი გუნდის წვრთნის უფლება მივცეთ ქეძბასო. ნუ აქ გასაგებია თემურ მაგარი კაცი ხარ, მეც მოყვები